გამარჯობათ, მოგესალმებით ყველას, მე დღეს წარმოგიდგენთ ჯერ ახ ონლაინს ბატონ ირაკლისთან ერთად. გამარჯობათ. და დღეს მინდა გადავიღოთ რბოლები, ბიჭებო, როგორც კომენტარებში ძალიან ბევრი ითხოვთ, ძალიან ბევრი მაგრად გევასებათ ეს რბოლები და ასე რომ დღეს ამიტომ კი რა დაბღვერილი ვარ. ხო, ამასაც ნახე, ეხლა მინდა ვითამაშო ზენტორნოთი. რამდენი ხანი, ჰა? რა დაბღვერილი ვარ, ხედავ? ხო, ეხლა როგორ უნდა დავდოთ ფული? ფულის დადება თუ გინდა, აი უბრალოდ ამას ავუწევ, თუ გინდ მაუსით, ესე პიმ პამ. და დააწვევი enter-ს. всё, შენ თავზე დადე ფული. და მისცემ გაგრძელებას. 500 დოლარი და. აქ წააგებ, ბიჭო. ბიჭო, რას წავაგებ? ჩათვალე რომ წაგებული გაქვს ეს ხელი. წათვალე დენოფო ხარ. ეს ფული გამიორმაგდება ეხლა ირაკლე რო იცი. რა. მოდი კოშ. მოდი ლომო. ხო არ დაეჯახე? ავეჯახე აბა რა. აი, ჩემი არ ეჯახე. აქ. აი, ბიჭო. ნუ დაუნგრე ხალხს ბაზარი, რა გჭირს? შედეგე. დღილად, აქ ტორმოზი ირაკლი, აქ დიდი ტორმოზი. ე, აბა აი. რა დაღრეცილი გზაა? რა ხიდიო მაღლა. ოჰოჰო. აი, კაი, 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 კაი. რა დარხეული ვაფშე ხო წარმოგიდგენია? ვერ გახდა, ძმაო. აა, რა მაგარი მუზონი გამეჩითა იკო. აა, დაგლიჯე ბოლო ზაბორები ბიჭო, გამგვაქ. აა, ჩემ. საშიში კაცი ხარ შენ. ტორმოზი არ მეჭერს, ძმაო, გასაკეთებელი. დამამტვრია, დამამტვრია. როგორ როგორ დაგამტვრია ეხლა? წავიდა ეხლა, დაიწყო შანის მოდება. აუ, რა გამჭვირვალე მეჩვენები იქ. აი, მაგარი გამჭვირვალე ხარ შეძბობას რა, ბიჭო. ძმაო. იცი როგორ გამჭვირვალე ხარი, რომ როგორც საქართველოს პოლიციის შენობა. რა შემადარა უყურე რა, უყურე რა მოდი დავადენო რა, საქართველოს პოლიციის შენობა არ არის გამჭვირვალე ბიჭო? ჰა? არაფერი შეგეშალოს. შევასკდი ამას. აბა ეხლა მოვეშვათ, მოვადუნოთ ირაკლი ნერვები. რა უნდა მოვადუნო ბიჭო? ნერვები. ჰა? აუწი მაღლა მაღლა მაღლა. ნუ მელაპარაკები ირაკლი, მიბნევი. მოვადუნო და ძმაო ისე თქვი რა უნდა მოვადუნო ჩემ. ნერვები, აბა სხვა რა. ნერვების მოდუნება მე არ გამიგია. ეხლა ხო გაიგე. კაი ბიჭო, ვეღარ ბიჭერ მერე, რა გჭირს? ნერვები მოვადუნე რა. წავიდა! წავიდა! წავიდა რა, მაინც ვერ გადახვალ აზრი. ეს უკვე არ შეიძლება. პირველ პერსონაჟს უნდა. ბიჭო, გადასული ვიყავი. გაიგე? რას ვლაპარაკობ? პროსტა იქ რაღაც იმა მითხრა, ჩემმა ნამუსმა მითხრა, რომ ჩემ არ გადახვიდეო დენოფ ვეღარ დატოვო. პირველ პერსონაჟში ცადი აბა ე. გაიგე გიო. ჩემმა ნამუსმა მითხრა გაიგე. ვეღარ გადახვიდეო რა. გიორგი დენოფ ვეღარ დატოვო რა. ჩემი რა. ხო იცი რა თავი შევიკავია რა. რა თქმა უნდა. ნერვები მოვადუნებეც და გიო. გაიგე? გიო. მიდი გიო. ბიჭო, რატო იწევს დაბლადო? ნერვები მოადუნე და მაგიტო. ნერვები აღარ მოადუნო. აი ნერვები მოადუნო. ნერვები უნდა დავიმასაჟო ეხლა ირაკლი. ნერვები მოადუნე ბიჭო. აუ ჩემ. ანძას შევახმო. ესე იგი ძალიან დიდი სისწრაფის სისურელია იქა რა, დავასკვენი ძმაო. არა დაასკვენი. რო დიდი სისწრაფით არ მოშახვიდე. ამან ეხლა შენ ეხლა მიხდი ბიჭო. აუ მე ორჯერ გავედი, გამოვედი და ესე ვაკავ. რა მოხდა, რას დავეჯახე რო? მე მგონი რაღაც ხმა იყო ზეთმა გაუშვა. კაი, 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 შენ ნუ გიო, ნუღა მაცნიებ რა, დაიცადე რა. აი ბიჭი. გიო. მოიწავა რაიმე, რა გინდა? რა გინდა გიო, გიო, ჰა, გისმი? მითხარი, ო ჩემი. ჩემი ნერვების მოდულება მასწავლე რა. აი ესე უყურე? ჰა? გიო, გახვედი გიო? ერა ბიჭო, გავედი არა იცი. რა ქვარ გადადა იქ კრუგს როგორ გადავარტყავ? მოადუნე შენ ნერვები გადახვედი? აი კი მე უნდა გიმტკიცო ახლა რომ პროფესიონალი ვარ. ჩემი რა. აუ ბიჭო, ე ძალიან სადღა დამიდგეს აქ რა. ბიჭო, დაუღამე. მიდი, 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 მიდი. მიდი. ოპა! იდე თუ არ გადავარ. ჩაო კაკაო. ვაუ, ძლივს ჩემ. ეს რა შუაგული გზა იქ. გადახვედი? ო. ბოლოში. ო. არა მჯერა. გავე, თუ რა ფინიშში ვარ. შედ თუ მიხვედი. შევიდე? ხო. არა! მეცინება ახლა მე შენი აზრით რა. გიო, გიო, გიო. აა სიგნალი და იყავი ახლა. გეუბნები ჯერ უფრო დაგტოვე მეთქი და არ გეჭირება. ან მოუცნობ და ახლა ბიჭო დრიფტი უნდა გასწავლო. შენ ახლა სად მოუცნობ და შენ. როგორ შეიძლება მოცურება როგორ შეიძლება? აა ირაკლი. აა. ჩაგეთვალა ძმაო. გეუბნები ვარ, პროფესიონალი ვარ მე არ მიჭირებდა. აჰა. პირველ პერსონაჟში ძმაო მეც გადავა. მე ეგრე არ გადაცურვარ. არა? არა. მაშინ პრო ხარ ძმაო. ეგ? კაი, ეხლა გამოვუშვი შემდეგი ირაკლი, მაგრამ უფრო ძნელი. და ესეც შემდეგი გზა, ჯიგრებო, აი ამ მანქანით ეს გზა უკვე გადავიღე, მე და ირაკლიმ ვითამაშეთ და წავედი ისურხეთით. მაგრამ მე რა იქ რაღაც ისეთი ცაში გვაქვს, რაღაცები მოწყობილი, რომ ისურხეთი არ გადადის იქ, უარდება. ასე რომ ეხლა უნდა გადავიღოთ სხვა, აი ეს. და შევუბერეთ იკუშ. აბა ეხლა ვნახოთ რა იქნება. ძალიან მძიმე არის ეგ ისურხეთი რა. ხო ბიჭო, ძალიან მძიმეა ისურხეთი და ძალიან ძალაც აკრდებოდა და მერე იქ მაშინ რა ქვია. ეხლა განახებთ რა. საიდანაც ვარდებოდი სულ. ერთი ეს არის ეგ დატუნინგებული არა მყავს იკა. ხო გეუბნებოდი იყიდე თქო და არ იყიდე. ეხლა აღარ არის გაყიდვაში, ე? აღარა. ჰა? არა. ძალიან ბანძი სიფათი აქვს, ე. სამაგეროდ ისეთ გზებზე მაგარია. ახე ძმაო, გაგასწარე. მოდი დამეძიე. არ არის ისე რა. ბერი დგავს ე? ისეთ პოჩი რა. ლამაზი არ არის თორე, იქ უკრიდან ლამაზი არ არის? ვერ უხობს ბიჭო. აუ ეგრევე ჩავარტყი ჩემი ბატონო. დღილად, თორა შევასკდი ხეს. იკო ძალიან ხო არ გარბიხარ ძმა? კი. ჰა? თუ გინდა დამელოდე მე. ვერ მეწევი? არ არის ძმაო ეს ტუნინგში შეგდებული. შენ შემოგევლე, ეს ტუნინგში არ არის შეგდებული. მოჭვილი ჩაქ ბიჭო. არა, ერთი უნდა ყავდეს საერთოდ აი მთებზე რო დიდი ჯიპი უნდა ააწყო რა. რალის. ხო. ეხლა ამას ვეღარ ვიყიდი რამ რო იყოს? შეიძლება იყოს კიდევაც, მაგრამ არ ვიცი არის თუ არა. მე უფრო მგონია რომ აღარ არის, გიო. ბიჭო, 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 ბიჭო. მე მგონი აიღეს. თან ღამეშიც ეხლა უფრო ეპიკურია იკუშ. მიდი, მიდი, აი იქ ჩემი სურხეთი როგორი გადადიოდა ვაი იმედში. არა, ის სურხეთი მაგარია, მაგრამ იქ პროსტა ის სურხეთი აქ ბრონიანია გაიგე და უკვე ძალა აღარ აყოფნის რა. აჰა. აქ აი ამ ჭაობებში ძმაო ის სურხეთი არ იყო რა სასწაული რა. არა იკუშ. კი. მაღაში გეთანხმები, მაგრამ ლუპინგზე არ გამოდგება ძმაო. შეხედე ბიჭო რა გზა არის რა. აა ბიჭო. კარგი თუ ცუდი ე? მაგარი თო. ნახე რას ნახე რა ზეცირება. სულ ჭაობებში დავდივართ. აჰა. ბაყაყების ხმა არ გესმის? ჰაი. არა. მუსიკები მაქვს ჩართული. გამორთე და მოусმინე როგორ ყიყინებენ ნახე. აი ნიანგი ე. აბა. ნახე? რა ნიანგი არა. კაშკები არ დაგიხე თქოს ბიჭო მაგანთა როსიო? კბილებით არა? რა თქმა უნდა ბიჭო. გინდა რუსმანი შეგსჯობია და გინდა ნიანგს უკმენია სულ ერთი. გაიგე ირაკლი? ჯაჭვები მაქვს გაკეთებული. მერე რა ჯაჭვებს დაგლეჭავს ბიჭო. გაიგე? ოხ, ბიჭო ბიჭო. როგორც იქნა ძმა. აა, აქაც ადის, აქ ის სურხეთი იცი როგორ მავიარე რა? აქაც ადის ბიჭო. ეს ყველგან ადის, ძმა, შენ დაატუნინგე და ნახინე. ავატუნინგებ ძმაო. ჩემთან რაღაც სერვერი ცოტა ლაღავს ამათი. ახე ირაკლი. აა, დამეჯახო. აუ, რა მაგარი ის არის, ე. ღამე რო არის, არა? კი, მაგრამ უხდება რა. კი. რბოლას. აი. ჩანჩქერი აგე? აბა? მიდი, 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 მიდი. მოვედი იკო. ოპა. ოხ, ოხ, ოხ. ბევრი თავზე დამახ. ვინ იქნება შემდეგი? რა. აჰა, შენ ჩავარდი, მეც ჩავარდი. რატო გააკეთე ეს აუ, ირაკლი? გიო რა. ირაკლი, რატო გააკეთე შენ შენ ესეთი გააკეთე. რამე? ჰა? შენ გააკეთე, მე კი არა. ესეთი რამე როგორ შეიძლება? მოდი იკოშ. ახე რატო გავაკეთე ლომო? იმიტომ რომ პირველ ადგილი დავითმე. სულ ჭაობები რა პონტია რა. მაგარია ძმაო, რა გინდა, სერიოზულია. მოგეწონა? კი. მართლა მართლა. ჩემ თვალში სიმპათიები დაიმსახურა ამ გზამ იკა. ლაიქი? ლაიქი ძმაო, აბა რა. ლაიქ. კომენტარ. კომპარტირ. მოდი იკო. ბიჭო, გასწრებ ხო ხედავ არა ძმაო. ვა, მიდი, ადი იქ, ადი და ნახავ ვის გაასწრებ. წიო, განა ეხლაც იმ სურხეთით ვარ, ეხლა ავალ ძმაო და გადავალ. ეგრევე გადახვალ? რა თქმა უნდა, პირველზევე. ესაც ცურაობს იქ რო იცოდი. სხვათა შორის. სხვათა შორის. სამაგეროთ ეს პატარაა. ის კიდე იმხელა ის არის, ე. ჯართის ხროვა. შეიძლება ითქვეს, რომ გაგასწარი იქ, უშ? შენ უკან ვარ ძმაო. მე რა. აბა უკან რო ხარ, ესე იგი გაგასწარი. ჰა? უკან მოიხედი, აბა ვინ მოგდევს. რა მოხდა? აიცა, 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 აიცა. შენ ეხლა დამაბნევ აქ. ახე რა გიჟიბუზანები მაქვს ჩართული, ამაზე კოპირაიტს ამოგიგებს. მშვენიერია. აიცა. უჰა! ძლივს რა. ჯადაძაბულობა ბატო. ახვედი შენ უკვე იმ ადგილზე? კი. მოდი დაგელოდები და ერთად წავიდეთ, მოდი. მიდი წადი სად დამელოდებიო. მაინტერესებს თუ გადახვალ? რო გადავალ ხო იცი წააგებ მე. მე მგონა მართლა დაგელოდებოდი, ძმაო. იცოდი რა რა როდის ერთხელ დამლოდები ხარ? გადავედი, ე? არა რა გადასვლას რა უნდა ბიჭო ორჯერ. აი აქედან ვარდებოდი ხოლმე, აი იმ სურხეთით. უყურე, აი ამ ადგილზე, აი აქ რაღაცას ჩაარტყავს ხოლმე და ახი ბიჭო. ვერ გადმოვიდა შენ. ბიჭო, ჩემთან რაღაცა გეგონება მძიმედ დადის სურათები, ე? რაღაც სერვერები რაღაცას. მაღლა, მაღლა, ეგრე, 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 და, და, და. მიდი ეხლა შენი. ვერ გადმოხვალ. როგორ დაასკვნა უკვე ვერ გადმოხვალ. პროფესიონალი არა ხარ. ნახე ბიჭო. ძალა აკლდება ბიჭო, რა გვეიმობა მანქანა ყოფილი. არ იცი რა. ეხლა, ან ეხლა ან არასოდეს. არა, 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 არა. უჯე, გადავარდი კიდე, თო. შენ სადა ხარ ბიჭო? შენი. ლოლ, დაგეციე. გელოდებოდი. გელოდებოდი არა იყო. აპა კი. ნახე რა, გელოდებოდიო. ეხლა თუ ვერ შეხვედრი, ვსიო მე შევა. აა, აქ არის ფინიში? მერე გეთქვა ბიჭო. რა მაგარი მუზეუმს. ხო და კარგად იყავი. შეხვედი? რა თქმა უნდა შევიდა, აბა მე ხო არ დამელოდება. ასტა რო არ მითხარი თორე აქამდე შემოვიდოდი. ოუ შიტ.